მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც მძღოლებს შეეხება, დღეიდან გურიის რეგიონში 9 ლოკაციაზე საავტომობილო სიჩქარის კონტროლის 9 სექცია მოქმედება. ექსკლუზიურ დეტალებს სტუმართან ერთად განვიხილავთ და საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის დირექტორი ბატონ გიორგი არსოშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონ გიორგი, დილამშვიდობისა და გადმოვალ პირველი შეკითხვით, რამ განაპირობა უსაფრთხოების ზომების მიღება სწორედ ამ ლოკაციებზე და ზუსტად რა მონაკვეთია საუბარი რომ განუმარტოთ მაყურებელს? დილამშვიდობისა, მივესალმები ტელემაყურებელს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დღეიდან გურიის რეგიონში, კერძოდ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის ცენტრალურ საავტომობილო გზაზე ამოქმედება 9 საშუალო სიჩქარის კონტროლის სექცია, რომელიც გულისხმობს წერტილიდან წერტილამდე საშუალო სიჩქარის გამოთვლას და თუკი ხდება სიჩქარის გადაჭარბება, რა თქმა უნდა, ხდება შესაბამისად მძღოლების დაჯარიმება. ეს სექციები მოეწყო იქიდან გამომდინარე, რომ ზემო აღნიშნული საავტომობილო გზის მონაკვეთი მჭიდროდ დასახლებული პუნქტის პირას გადის და გარდა ამისა მუდმივად დატვირთული არის ეს გზა და თავისთავად ხშირი იყო შემთხვევები, ავტოსაგზაო შემთხვევები. აქედან გამომდინარე, ისევე როგორც ყველა ლოკაციაზე, ჩვენ ვწავლობთ კომპლექსურად და დეტალურად ყველა ავტოსაგზაო შემთხვევის გამომწვევ მიზეზებს. ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ სწორედ ამ საავტომობილო გზის მონაკვეთზეც მოწყობილიყო საშუალო სიჩქარის კონტროლის სექციები. და შესაბამისად მე ვთხოვ თითოეულ მძღოლს, რომ იმისათვის, რათა ვიმგზავროთ მაქსიმალურად უსაფრთხოდ და გამოვრიცხოთ ყველანაირი რისკები, მაქსიმალურად დავიცვათ საგზაო მოძრაობის წესები. ბატონო გიორგი, კონკრეტულად შეზღუდვებზე რო გავამახვილოთ ყურადღება, რა სახის შეზღუდვები შეეხება მძღოლეს კონკრეტულ მონაკვეთებზე? ზემო აღნიშნულ მონაკვეთზე ნებადართული საშუალო სიჩქარე გახლავთ 60 კმ/სთ. შესაბამისად, ზემო აღნიშნულ მონაკვეთებზე არ უნდა მოხდეს სიჩქარის გადაჭარბება 60 კმ/სთ, არ უნდა გადასცეს სიჩქარე. აქედან გამომდინარე, ის მძღოლები, რომლებიც გადააჭარბებენ დადგენილ სიჩქარეს, ავტომატურ რეჟიმში დაჯარიმდებიან. მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ არავითარ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის თვითმიზანი არ არის, რომ რაც შეიძლება მეტი ჯარიმა გამოიწეროს. პირველი და უმთავრესი მიზანი ჩვენი გახლავთ საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება და აქედან გამომდინარე მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ თითოეულ მძღოლს, რომ მაქსიმალურად ვიყოთ მობილიზებულები, არ დავარღვიოთ საგზაო მოძრაობის წესები, რაც თავისთავად გამორიცხავს შესაბამისი ადმინისტრაციული ჯარიმების გამოწერას. გასაგებია, ბატონო გიორგი, ასევე როდესაც საუბრობთ საგზაო უსაფრთხოებაზე, მე დარწმუნებული ვარ, არ ვართ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ასევე არ ვართ ორიენტირებული ადამიანების დაჯარიმებაზე. რა კეთდება კიდევ საგზაო უსაფრთხოების თვალსაზრისით და ამ მიმართულებით? მე მინდა გითხრათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად არის ჩართული საგზაო უსაფრთხოების სტრატეგიის საფუძველზე დამტკიცებულ სამოქმედო გეგმის აღსრულებაში. ამ მიმართულებით უამრავი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა. მაგალითისათვის 2019 წელს განხორციელებულ პროექტებს აღვნიშნავ მე: კამპანია მეტი სიცოცხლისათვის, კამპანია, რომელშიც თითოეული მოქალაქის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ასევე ტექნოლოგიური სიახლეები. საქართველოს მასშტაბით ამოქმედებული არის 4500 ვიდეო კამერა, მათ შორის რა თქმა უნდა ჭკვიანი ვიდეო კამერები. უკვე დაახლოებით 900 კილომეტრი საავტომობილო გზის მონაკვეთი აღჭურვილი არის საშუალო სიჩქარის კონტროლის სისტემით, რაც ერთ-ერთი საუკეთესო ინსტრუმენტი არის სიჩქარის გადაჭარბების კონტროლისათვის. ასევე იმ ლოკაციებზე, სადაც არ არის ჯერ მოწყობილი ვიდეო სამეთვალყურეო სისტემები, დაინერგა ხელის სიჩქარის მზომი რადარები, რომელიც აპრობირებული პრაქტიკა არის როგორც ევროპაში და ასევე შეერთებულ შტატებში. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ უკონტაქტო პატრულირების სისტემა დღითიდღე ვითარდება და უკვე დიდ ქალაქებში ძალიან ეფექტური არის უკონტაქტო პატრულირების სისტემა. რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ 2019 წელს ვიდეო სამეთვალყურეო სისტემებით დაიწყო იმ მანქანების დაჯარიმება, რომლებსაც არ გაუვლიათ სავალდებულო ტექინსპექტირება. და ეს კომპლექსური ღონისძიებები, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს საგზაო უსაფრთხოების გამტკიცებას, თუმცა ჩვენ ვთვლით, რომ მიმდინარე წელსაც ის გეგმა, რომელიც დავსახეთ საგზაო უსაფრთხოების სტრატეგიიდან გამომდინარე, პირნათლად შესრულდება და კიდევ და კიდევ უფრო მეტი ტექნოლოგიური ინოვაციები დაინერგება, რათა მაქსიმალურად უსაფრთხო გავხადოთ საავტომობილო გზებზე გადაადგილებ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა თქვენ და ძალიან მოკლედ რომ გვითხრათ სამომავლო გეგმების შესახებ, რაც იგეგმება დაუშვათ 2020 წელს ამ თვალსაზრისით.
ამხრივ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმა. უპირველეს ყოვლისა, როგორც აღვნიშნე, მე ტექნოლოგიური სიახლეების განვითარებას გეგმავთ. რა თქმა უნდა, მოიცავთ ყველა იმ რეგიონს და მუნიციპალიტეტს, სადაც ჯერ კიდევ არ არის ამოქმედებული ჭკვიანი ვიდეოკამერების სისტემა. ასევე ჩვენ გვაქვს გეგმა, რომ მიმდინარე წელს არანაკლებ 200 კილომეტრის ავტომობილო გზის მონაკვეთი გადაიფაროს საშუალო სიჩქარის კონტროლის სისტემით და ასევე როგორც მოგახსენეთ, უკონტაქტო პატრულირების სისტემის განვითარებას გეგმავთ სხვადასხვა ქალაქებში, რათა ნებისმიერი დარღვევა, რომელიც აფერხებს მოძრაობას, აუცილებლად მყისიერად იქნეს დაფიქსირებული და შესაბამისად დაჯერიმებული. აქედან გამომდინარე, შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტს, რა თქმა უნდა, წარმოადგენს საგზაო უსაფრთხოების განმტკიცება და ამ მიმართულებით კვლავ გაგრძელდება კომპლექსური და ინტენსიური მუშაობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. საგზაო უსაფრთხოების განმტკიცების მიზნით დამონტაჟდა ჭკვიანი კამერები, რაც თავისთავად შეუწყობს ხელს კიდევ უფრო უსაფრთხო მგზავრობას. მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის დირექტორი გიორგი არსუშვილი იყო პირდაპირ ეთერში, რომელიც საუბრობდა ცვლილებებზე, რომელიც დღეიდან გურიის რეგიონში 9 ლოკაციაზე საავტომობილო სიჩქარის კონტროლის 9 სექციას შეეხებოდა, ამოქმედდა კამერები, ასე რომ იყავით ყურადღებით და შეიძლება მგზავრობას გისურვებთ.